Al Bustani საერთაშორისო ფესტივალზე ქართული საბალეტო დასი პირველად მიიღებს მონაწილეობას თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ორკესტრის შემდეგ ბეირუთში საბალეტო დასის წევრები და ნინო ანანიაშვილი გამგზავრებიან. Თუმცა მანამდე 11 მარტს დასი მაყურებელს ერთმოქმედებიანი ბალეტების პროგრამაზე იწვევს. Margarita Spartias, Frederic Eștonis Balet și Margarita de Armani, cartoli prima balerina amgerat, Albustanis Festival Zaitsekweps. Nino Ananiashul ma festivalistus bzade bogue daits oda pirul repetiție psasenu partnerta șehodran de damuki de vladatareps. Minskis teatris amkwani solisti Igor Artamonovi, tbilishi ramdeni medreși chamoa de Beirut și gangzarebam de sabaleto de astanerta de repetiție skaiulis. Festivalis ma ureblistus prima balerina momoktov getsa chiasrulebs. Ძალიან საპასუხისმგებლო გასტროლია ჩვენთვის, პირველად მივდივართ ამ ფესტივალზე, ამიტომ გვინდა დრო ძალიან კარგად და წარმატებულად წარსდგეს დასი. Საფესტივალო პროგრამა თავადან პრესტიჟული მუსიკალური ფორუმის ორგანიზატორებმა საბალეტო დასის რეპერტუარიდან შეარჩიეს. Ერთ-ერთ ყველაზე რომანტიულ ბალეტად მიჩნეულ შოპენიანას დასი ალბუსტანის რიგით 21 ფესტივალზე წარმოადგენს. Ძალიან საინტერესო პროგრამა იქნება, რადგანაც ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავებული ბალეტები მეგვაქვს. Პირველი, რომელსაც ვაჩვენებთ მაყურებელს, ეს იქნება შოპენიანა. Ეს არის რომანტიკული ბალეტი, ძალიან ლამაზი, არაჩვეულებრივი მუსიკა და რაღაცა განსხვავებული, იმით რომ დამახასიათებელი შესრულების სტილით და მანერით. Gastrolze გამგზავრებამდე კი ქართული საბალეტო დასი გრიბოედოვის თეატრის სცენაზე ქართული მაყურებლისთვის ერთმოქმედებიან ბალეტებს იცეკვებს. შოპენიანასთან ერთად ირჟი კილიანის ბალეტებიც იქნება შესრულებული. Მაყურებელთან შეხვედრამდე რეპეტიციები ყოველდღე რამდენიმე საათის განმავლობაში მიმდინარეობს. 11-ში გრიბოედოვის თეატრში გვექნება წარმოდგენილი როგორც კლასიკური, ასევე თანამედროვე ბალეტები. Ერთმოქმედებიანი შოპენიანა, პეტეტ მოხტი და მოცარტი. Ჩვენს რეპერტუარს კიდევ ერთი ძალიან კარგი ბალეტი კილიანის შემა და პეტეტ მოხტი, რომელიც პრემიერაც უკვე ჰქონდა. 15 და 16 მარტს ქართული საბალეტო დასი ბეირუთში ალბუსტანის ფესტივალში პირველად მიიღებს მონაწილეობას.